საგარეო საქმეთა სამინისტრო მოკლე და ლაკუნურ განცხადებას აუცილებს, თუ რატომ არ შეუერთდა ქართული ოცნება ევროკავშირის გადაწყვეტილებას მაგნიცკის ის გახანგრძლივებასთან დაკავშირებით. დარჩიაშვილის უწყება თავის მართლებას ცდილობს და რეალური მიზეზის დასახელების ნაცვლად ამტკიცებს, რომ ხელისუფლება ევროპული სტანდარტების შესაბამისად მოქმედებს. Საქართველო მაგნიცკის დოკუმენტთან დაკავშირებით შეინარჩუნა ბოლო წლებში არსებული პრაქტიკა, რაზეც ინფორმირებულები არიან ჩვენი პარტნიორები. რაც შეეხება ზოგადად ევროკავშირის განცხადებებთან მიერთების სტატისტიკას, ბოლო ერთ წელიწადში მკვეთრად 50%-მდეა გაზრდილი. Am განცხადებისგან განსხვავებით თბილისში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი დაუფარავად აცხადებდა, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხვედრა ევროკავშირის პოლიტიკასთან მკვეთრად შემცირებულია და რომ შესაბამისობის მაჩვენებელი 60%-დან 32%-მდეა დაწეული. Რა გახდა მთავარი ხელისშემშლელი ფაქტორი, რის გამოც ივანიშვილის პარტიამ უარითქვა იმ დოკუმენტის ხელმოწერაზე, რომელიც სანქციებს უწესებს რუსეთის და იმ სახელმწიფოების მოქალაქეებს, რომლებიც უხეშად არღვევენ ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. Პასუხი: ხელისუფლების ვერც აღმასრულებელი და ვერც საკანონმდებლო შტოსგან ვერ მოვისმინეთ. Პირველად მესმის თქვენგან, სამინისტროს კითხოთ. მიზეზი რა გახდა ამ გადაწყვეტილებას? არ ვიცი, ვერ გეტყვით ამ ეხა პირველად გავიგე თქვენგან, ასე რომ არ ვიცი. სამინისტროს პრეროგატივაა, სამინისტროს კითხვით. მასთან დაკავშირებით ჯერ ერთი განსახილველია ეს საკითხები და ამის მიხედვით რა თქმა უნდა ის პოზიციები რომ ის გაგვაჩნდა, რა თქმა უნდა, იგივე პრინციპული მიდგომებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ ამ დოკუმენტებთან, ზოგადად ჩვენი დამოკიდებულების ჩამოყალიბებას ცალკეული მიერთების ან ალმიერთების სახით. საგარეო საქმეთა სამინისტრო უნებრივია, რომ ნებისმიერ ასეთ საკითხთან დაკავშირებით ამ მომწურავ პასუხს გასცემს ყველა დაინტერესებულ პირს, მათ შორის თუ თქვენ დასვავთ ამ კითხვას მათ წინაშე, ასევე თქვენს გაგეცემათ ეს პასუხი. Ქართული ოცნების დეპუტატები დღეს მთელი დღე ამტკიცებენ, რომ არ აქვთ ინფორმაცია ევროკავშირში მიღებულ გადაწყვეტილებაზე და ასე ცდილობენ პასუხისმგებლობის თავიდან არიდებას. ისრები დარჩიაშვილის უწყებისკენ გადააქვთ და ამბობენ, რომ კითხვის მთავარი ადრესატი სწორედ საგარეო საქმეთა სამინისტროა. პარლამენტის თავმჯდომარემ კი კიდევ ერთხელ საჯაროდ განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლება არ უერთდება არც ერთ იმ სანქციას, რომელიც რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგაა მიმართული. Საგარეო საქმეთა სამინისტრო ამაზე, რა თქმა უნდა, დეტალურ განმარტებას გააკეთებს. ზოგადად იცით საქართველოს პოზიცია რა არის სანქციებთან დაკავშირებით. სხვა შორის ეს სანქციები არ ეხება მხოლოდ რუსეთს, იცით რომ რამდენიმე ქვეყანას ეხება და მათ შორის საქართველო მიმართა ჩრდილო კორეასთან და დნესტრისპირესთან დაკავშირებულ საკითხებს. რა შეეხება რუსეთის მიმართ სანქციებს, აქ გაცხადებული პოლიტიკა აქვს საქართველოს. სანქციებს არ უერთდებით რუსეთის მიმართ? რა შეეხება კიდევ ერთხელ წყვეტილებებს კონკრეტულად ცალკეულ დეტალებს ამ გადაწყვეტილებას დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტრო გაქცეთ პასუხს. კანდიდატის სტატუსის მიღებიდან რამდენიმე დღის თავზე ქართული ოცნება პუტინის რეჟიმის მიმართ კეთილგანწყობას ინარჩუნებს, ამბობენ ოპოზიციაში. მმართველი გუნდის ოპონენტების განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთმა საქართველოს და ქართველ ხალხს ისტორიული შესაძლებლობა მისცა და არ დატოვა მარტო ოკუპანტი ქვეყნის პირისპირ, ქართული ოცნება მაინც განაგზობს ფარულ მოლაპარაკებებს კრემლთან და ამის ერთ-ერთი დასტურია მაგნიცკის ის გახანგრძლივებაზე ხელის არ მოწერა. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც განაპირობებს საქართველოს ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებას, ეს არის რუსეთთან დაფარული ურთიერთობები, რომლის შესახებ ჩვენ არ ვიცით, საჯაროდ არ არის გაცხადებული ეს ყველაფერი და ეს არის რეალურად საქართველოს ხელისუფლების ის პოზიცია, რა პოზიციაც მათ აქვთ აი მთელი წლები ამ წლების განმავლობაში, ანუ რუსეთის გავლენების ზრდისთვის პრაქტიკულად რაღაც ნოყიერი ნიადაგის შექმნა. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც შეიძლება არ შეუ ნეგატივას არის ის, რომ აგრძელებენ ისე, რომ ჭალებში რუსეთი არ გავაღიზიანოთ პოლიტიკას. სხვა ახსნარ არის, მაგრამ ეგ არის პრობლემა ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც იმ სხვა პუნქტში გვიწერია ახლა, არის ის, რომ საქართველო უნდა დაუახლოვდეს ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის თვალსაზრისით. რუსეთის ინტერესებს ატარებენ ისინი, რაც არ უნდა მოგვაჩვენონ დღეს, რომ მათ უხარია სტატუსი, რეალურად მათი საგარეო პოლიტიკური, მათი სტრატეგიული საყრდენი არის რუსეთი, შესაბამისად ესეც ამის ნიშანია და ჩვენ წუხაროთ ვიხილავთ არაერთმა საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომელიც აკმაყოფილებს რუსეთის ინტერესებს და არა ევროკავშირს. ის არ უერთდება არც ერთ გადაწყვეტილებას, არც ერთ რეზოლუციას, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული პირდაპირ თუ ირიბად. ის
Dari gasacul rodusat ochamchiris bazis dagmobis paktsats ki ar miorta kartuli otsneba da daimala. Evrokavshirshi miqebuli gadaqvetilebis tanakhmat Magnitskis is evropuli analogi funktsionirebas 2026 tsalamde gaagdzelebs, rats imas nishnavs rom dasavleli partnyorebi gaagdzeleben yuridiuli da fizikuli pirebis dasanktsirebas. Dokumenti mattvis samogzauro shezghudvebis datsesebasa da sabanko angarishebis dablokvas ithvalistinebs. Dziritada sanktsiebi rusetis chinovnikebze da im sakhmtsipovebis mokhalakheebze vrtseldeba, sadats avtoritaruli rezhimia damkvidrebuli. Documentul urtebian Evrokavshiris candidati cuernebi, Rogorica Ucraina, Moldova, Bosnia-Herzegovina, Magramara, Sakartvelo.